ეთერში ახალი 3-დან 4-ში მიმდინარე მოვლენები. საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს. არჩევნო უბნები დილის 8 საათზე დაიხსნა. წინასწარი გამოკითხვის მიხედვით არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტის პარტია სოციალისტები და მისი მოკავშირეები გაიმარჯვებენ. ეროვნული ასამბლეის 577 ადრილისთვის 6000-ზე მეტი კანდიდატი იბრძვის. არჩევნებში 40 მილიონზე მეტი მოქალაქე მონაწილეობს. კანონმდებლობა უნდა გადაწყვიტონ თუ ვინ გახდება პრემიერ-მინისტრი. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ როგორი იქნება ახალი პარლამენტი და რა კანონებს მიიღებენ დეპუტატები მომდევნო 5 წლის განმავლობაში. ესპანეთი დახმარებას ითხოვს ოფიციალურმა მადრიდმა ევროკავშირს საბანკო სისტემის გადასარჩენად მიმართა. ბრიუსელში გამართული დებატების შემდეგ კავშირის ლიდერებმა შეთანხმებას მიაღწიეს. კრიზისის დასაცლებად ესპანეთი 100 მილიარდ ევროს მიიღებს, რომელიც საბანკო სექტორს მოხმარდება. მსგავსი დახმარება საბერძნეთმა, პორტუგალიამ და ირლანდიამ უკვე მიიღო. დახმარების გამოყოფის მიუხედავად ესპანელთა ნაწილი მაინც უკმაყოფილოა. ეს კატასტროფაა. პოლიტიკოსები ქვეყანას ხუბავენ, ჩვენ გვატყუებენ. ვერ გავიგე, რატომ უნდა მიიღონ ბანკებმა 100 მილიარდი, როდესაც პრობლემა არა საბანკო სექტორს, არამედ ესპანეთს და მოქალაქეებს. ტაჯიკეთში შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოების სამხედრო წვრთვნები მიმდინარეობს ანტიტერორისტულ სწავლობაში ტაჯიკეთის, ჩინეთის, ყაზახეთის, ყირგიზეთისა და რუსეთის შეერაღებული ძალების 2000-ზე მეტი ჯარისკაცი მონაწილეობს. წვრთვნები ერთი კვირა არ გრძელდება. სწავლობის მიზანი ტერორიზმის, სეპარატიზმისა და ექსტრემიზმის წინააღმდეგ ერთობლივი ბრძოლა. წვრთვნებში არ მონაწილეობს უზბეკეთი, რომელიც შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრია. ორგანიზაციის სახელმწიფოები ტერორიზმის წინააღმდეგ ერთად იბრძვიან. სწავლებაზე სამხედროები ახალ ტაქტიკას დახვეწენ. ეს წვრთნები შორეული მიზნებისთვის არის გათვლილი. ატომური რეაქტორების ხელახალი ამოქმედების წინააღმდეგ იაპონიაში არჩევნები გრძელდება. დემონსტრანტებმა ტოკიოს თურჩებში მსვლელობა მოაწყვეს. არჩევნების მონაწილეების განცხადებით ელექტროენერგიის მისაღებად მთავრობა იაფრზებს ეძებს, რაც საბოლოოდ მოსახლეობას ძალიან ძვირი უჯდება. შეტყობილები მთავრობის საფინანსო პოლიტიკითაც უკმაყოფილო არიან. დემონსტრანტების განცხადებით პირველადი მოხმარების საგნებზე ფასები 10%-ით გაიზარდა, მთავრობამ კი გადასახადები გაზარდა. მიანმარში ბუდისტებსა და მულისმებს შორის შეტაკება გრძელდება. შეერაღებული დაპირისპირება ბანგლადეშის საზღვართან მოხდა. ბუდისტებმა ეთნიკური როჰინგების სოფლები გადაწვეს, რომლებიც მუსლიმანები არიან. რელიგიურ ნიადაგზე მომხდარ დაპირისპირებას 1000-მდე ბუდისტისა და მუსლიმანის სიცოცხლე შეეწირა. როჰინგების სახლები დაუწვით. ისინი ჩვენ სოფლებთან ახლოს ცხოვრობდნენ და თავს გვესხმოდნენ. ამიტომ იძულებული გახდით მათი სოფელი გადაგვეწვეს. კენიაში სამგზავრო ვერტმფრენი ჩამოვარდა. ავიაკატასტროფის შედეგად ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი და კიდევ 4 ადამიანი დაიღუპა. ტრაგედია დედაქალაქ ნაირობის სიახლოვეს მოხდა. ვერტმფრენი მთიან ზონაში ჩამოვარდა. ჯერჯერობით უცნობია კატასტროფის მიზეზები.